მოგესალმებით მაგალობა მე ვარ დაჩი და გიბრუნდებით მორიგი მაინკრაფტის გადარჩენით. დღეს ვაპირებ ჩავიდე ისე მაღაროში და ვიმაინებ. გადაწყვიტე არ ვეძებო მაინი ეს ადგილი სამაინერო და პირდაპირ გავიჩავთხარ ჩემი სახლის ქვეშ. ჩავთხარ და დავიწყოთ ჩატრა უკვე. მოდი აი აქ და აქედან დავიწყოთ. აი ჩავალთოთ და აქედან დავიწყოთ. Ponovo chanchis chanis mis. Ese ki sai da sai tsakhatsa paketaris ndaro. Di amion tvetste to dau. Chanchha. ჩამოდიო, ჩამოვიდოდი და მოვიდა ხის მოჭრა და წამოღება. ეს წამოღება მარტოდაც მაქვს ახლა და ამიტომ ამებს და დაგიბინებით. მოიპოვე 19 ხედავ, აქეთ მიდივარ ხო სხვადასხვა სამხარეებში. დაბარემ გავაკეთებ მისგან ხლა აკრიანას ჯოხებს გავაკეთებ და მერე ამ ჯოხებისგან გავაკეთებ. რაკეთებს ჭიაღნებს და გავრელებს. ვაკე ხო, მეტომეც დაბადია არ ჩანს სასადგელი და რამე საინტერესოა რომ მივაგნებ ვიპოვი და გეუბნებით მე. აი ვიპოვე. ორია იარლები გამომადგება ეს სტამბა. ყველაფერს დავერო პრინციპში. ესე მოთავაზე რეზულტატი ესე მოწავება. მას ვერ არ აგრძელებს ეს ასანჯის როკოვი და გიბრუნდებით. აი ამ სერვისში ვიყავი ოქრო. სმადანი, ოქროს სმადანი. გამომს
სახშემდეგო გამოწვა რაუკულს, ანუ უმგოლს მეას გამოწვა დაუმუშავებელი. აი და ეს რა ადგილია? არა ქვით უნდა ენგონი ხო? თუ არ ვიცი, არ ვიცი, მაგრამ და კინას რა მგონია დამეტყვა ნამდვილი რკინა. არა და შეხვან ბევრი კი რკინას არ დამინეს სტატი მაქსავში შუ ლაპის ლაზური ტიტვის ჩამოვედი როგორც კერკო ეგრევე სახში აი ეგრევე სტონზე არა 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 მგონია რა მოიპება რეც სტონზ და სამი სენტერს როიყოვი დაგებული რავი ოვე რავი ოვე საერთოდ მე ლაპის ლაზურიტი ანუ იმას გამოვხდები ესე იდეაში მე ლაპის ლაზურიტი უფრო მეტად მინდოდა მაგრამ ამასები ცუდი ამასებიც არ არის ცუდი თუჩი ჩავარდა და მაინც გადავარჩინე ეს ორი არა შეიძლება ეგარი როგორც იქნა მაინშაფტში ბოდიელობდი, იმდენი ვეცებ, იმდენი ვეცებ და როგორც იქნა ვიყავი. ზუსტად ამისთვის დამეწყავი ბურთის და მაგისთვის ჩამოყვა ხარში. ვიყავი და დაიბრუნდები. ხუთი ცალი ეს ობლოკი მარტო და 33 გამი. აი დავბრუნდები ახლა რამე სახში და დაიბრუნდები. ამობოკოთ სახში და ყვე ღამია, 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 ღამია. მიდა სახში და დაიბრუნდები. მოვები ახლა შეკნე, მაგრამ მაინც ძნე. ნუ მოკლედ მეგობრებო. დახტობთ. და დაგვიბრუნდებით. დაგვიბრუნდით ჯაგადან შტაბებში. ჩემთვის. აი, შეჯამ. ნერვებზე ჩიპები. ორი მატერიალიც მაქვს.